ძლიერთა თამაშებიდან ქართველი სამხედროები ოქროს მედლები დაბრუნდნენ. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით საპრიზო ადგილის მფლობელებს ფულადი ჯილდო გადაეცემათ. ფინალურ შეხვედრაში ნაკრები გაერთიანებული სამეფოს გუნდს დაუპირისპირდა. ათკაციანი გუნდის კაპიტანი ვიცეპოლკოვნიკი ბესარიან ღუდუშაური იყო. ძლიერთა თამაშები სიდნეიში 27 ოქტომბერს გაიმართა. პარატურნირი პრინც ჰარის პატრონაჟით უკვე მეოთხედ ჩატარდა. ჩვენმა ყველაზე საამაყო და სამაგალითო სამხედრო მოსამსახურეებმა ჩვენმა დაჭირლებმა კიდევ ერთხელ გვასახელეს. ისინი არიან უკვე ორგზის მსოფლიო ჩემპიონები. გამთი გვაძლიერებენ საკუთარი მაგალითით, ცხოვრების წესით. იქ შეხვდნენ როგორც ფავორიტებს, იცოდნენ რომ ძლიერი გუნდი ვიყავით, მაგრამ მაგას დამტკიცება სჭირდებოდა, რაც დავამტკიცეთ ჩვენი თამაში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, კერძოდ თავდაცვის მინისტრის მოადგილებს, გენერალურ შტაბის უფროსს და მთლიანად თავდაცვის უწყებას, რათა მოგვამზადეს გამარჯვებისკენ.